სტრასბურგში გამართული დებატები ნიშნავს, რომ საქართველოში პოლიტიკური პროცესები სამართლებრივ სივრცეს არ გასცდება. ასე ეხმაურებიან ქართველი პოლიტოლოგები ევროპარლამენტის ხმაურიან სხდომას, სადაც ევროპელმა დეპუტატებმა ქვეყნის წინასაარჩევნო სიტუაცია შეაფასეს. ექსპერტ კახა გოგოლაშვილის შეფასებით დებატების შემდეგ ცხადი ხდება ევროპის განსაკუთრებული ინტერესი საქართველოს მიმართ და ის, რომ არჩევნების წინ ევროპელები ქვეყნის წინასაარჩევნო გარემოს განსაკუთრებულად აკვირდებიან. ის რომ ევროპარლამენტში მიდის ესეთი ცხარე დებატები იმასთან დაკავშირებით, თუ რა ხდება საქართველოში და შეფასებები, რომელიც საქართველოში არის წარმოდგენილი აი მიმდინარე პოლიტიკურ პროცესებთან დაკავშირებით, ასევე გადადის ევროპარლამენტში დებატების თემად, იქ ხდება ამ სიტუაციის, ნუ მცდელობა ყოველ შემთხვევაში, რომ სიტუაციას ნათელი მოეფინოს, არის მეგონი ჩვენთვის ძალიან სასარგებლო.